shit, geil. Maestrum, Ragazigek Meboda, Gunyukum Telma Kartul Masazogado Epamitis, Tumsa Konkretulatra, Amaze Pasuhi Arabis Konda. Snobili Gachtarum Tardeboda Gomis Zieba, Grandiosul Show Konzerti, Sadats Vichilaudit Tese Awards, Kung Fu Junkies, Zephyr Zulus, Flash Mobsta Kitev Ragaz Surprise, Romlishinar Satsratmaunda Organisatore Biaram Heldnen. Ramaisimovida Surprise is Samsung Galaxy S4 Yahmuchinda. Präsentation in Tbilisi, amerikanische transnationale Kompanie Mag in Tbilisi Offices organisiert Chatarda. Samsung Galaxy S8 macht wohl eine Irmolodins Gadajarba. Samsung Galaxy S8 ist der erste Armadebulina Bijia Technologie Urgan mit Harebashi. Ძირითადი მონაცემები: ეკრანის დიაგონალი 12.7 სანტიმეტრი, წონა 129 გრამი, სისქე 7.9 მილიმეტრი. Samsung Galaxy S4 აღჭურვილია კამერის სრულყოფილი პროგრამული აპლიკაციით. უკანა კამერა 13 მეგაპიქსელიანია, წინა 2 მეგაპიქსელიანი. ის იღებს შთამბეჭდავად. Შეუძლია გადაიღოს მრავალი ფოტო და შემდეგ ერთი ხელის დაჭერით დაარედაქტიროს. Გაახალისოს ფერებით და გაუმჯობესოს გამოსახულება. Funktion Dual Shot, ორმაგი გადაღება, საშუალებას გაძლევთ ორი კამერა ერთდროულად ამოქმედოთ. Ეს ინოვაცია სწორედ Samsung-მა დანერგა. Თუ გსურთ რომ ფოტოში, რომელსაც მეგობრებს უღებთ, თქვენ აღმოჩნდეთ, მარტივად შეგიძლიათ ერთი ხელის დაჭერით ამ ფოტოზე გამოჩნდეთ. Წინა კამერა ფოტოს გადაღებისას გადამღებს აფიქსირებს, ხოლო უკანა იმას, რასაც იღებთ. Ამით უფრო ნათლად შეიძლება გაუზიაროთ თქვენს მეგობრებსა და ახლობლებს ის სიტუაცია, სადაც იმყოფებოდით. Კიდევ ერთი უცნაური რამ. Ყველა ფოტოს, რომელსაც თქვენ Samsung Galaxy-ით იღებთ, შეგიძლიათ თანხმაც დაურთოთ. Ამ ფუნქციის საშუალებით თქვენ დაიმახსოვრებთ რა ითქვა იმ დროს, როგორ გამოხატეთ ემოცია, რა მუსიკას უსმენდით. Ასე ცოცხლდება მომენტი. Ყველა ნიუანსი თქვენს ტელეფონსა და გონებაში სამუდამოდ რჩება. თქვენ შეგიძლიათ ფოტოები გადაიღოთ მოძრაობაში თანმიმდევრულად. Samsung Galaxy მათ გაერთიანებს და ერთ ფოტოში მოაქცევს. Ეს საშუალებას მოგცემს უფრო ნათლად აღვიქვათ თუ რა ხდებოდა ფოტოს გადაღების მომენტში. Იდეალური სურათის გარდა Samsung Galaxy S4 სხვა უამრავი ტექნოლოგიური ინოვაციით გამოირჩევა. Აქამდე არცერთ სხვა მობილურ ტელეფონს მსგავსი ფუნქცია არ ჰქონია. Თქვენ შეგიძლიათ Samsung Galaxy-ის მეშვეობით დაუკავშირდეთ ამავე სახეობის ტელეფონს და მეგობრებთან ერთად ითამაშოთ ერთი საერთო თამაში. ასევე ტელეფონების ერთმანეთთან დაკავშირებით შეგიძლიათ მეგობრებმა ერთი და იგივე მუსიკა ჩართოთ, რაც ხმის დიდ ეფექტს ქმნის და მეტ სიხალისეს შემოიტანს თქვენს ცხოვრებაში. აღსანიშნავია ის სივრცე, რომელსაც Samsung Hub ეწოდება. Აქ შეგიძლიათ იპოვოთ მუსიკა, მოძებნოთ ვიდეოების სხვადასხვა აპლიკაცია, გადმოწეროთ და დააყენოთ თქვენს ტელეფონში. Samsung Galaxy S4 კომფორტული ურთიერთობებისთვის არის შექმნილი. ისაუბრეთ ნებისმიერ ენაზე და იკონტაქტეთ სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლებთან ენის ბარიერის გარეშე. შეგიძლიათ დაწეროთ ან წარმოთქვათ სიტყვა. Samsung Galaxy თარჯიმნობას გაგიწევთ და თქვენი კომპანიონი იქნება ყველა მოგზაურობის დროს, რათა უკეთ შეძლოთ ადამიანებთან ურთიერთობა. Samsung Galaxy არ მხოლოდ გეხმარებათ, არამედ გრძნობს ყველა თქვენს ქმედებას. Videos ყურებისას, როდესაც თქვენ სხვაგან იხედებით და ეკრანს აღარ უყურებთ, ის წვეთს ჩვენებას და ავტომატურად პაუზდება. პაუზა მაშინვე გრძელდება, როდესაც თქვენ ვიდეოს ყურებას განაგრძობთ. Samsung Galaxy S4 თქვენს ჯანმრთელობაზეც ზრუნავს. თქვენ შეგიძლიათ მისი მეშვეობით აწარმოოთ ფიტნესის მონიტორინგი, აკონტროლოთ დახარჯული კალორიები, წონა, პულსი, კვების რაციონი და სხეულის მასის ინდექსი. Ის ასევე აღნიშნავს თქვენი კომფორტის დონეს, ტემპერატურისა და სხვა გარემოებების გათვალისწინებით.
და ბოლოს, სანამ თქვენ ისვენებთ და გძინავთ. თქვენი ჭკვიანი ტელეფონი გადახედავს მოუწესრიგებელ ვიდეოებს, მუსიკას, ფოტოებს და დაგილაგებთ მათ. დააბალანსებს იმის მიხედვით, თუ რომელს უფრო ხშირად იყენებთ. Samsung Galaxy S4 არ არის უბრალოდ ტელეფონი. ის თქვენი ცხოვრების მეგზურია.